ის დაიწყო გავრილოვის სამარცხინო ფაქტი და შემდეგ რა თქმა უნდა ამას მოყვა სამართლიანი პროტესტი. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გიორგი გახარიას ხელმძღვანელობით რეალურად ქვეყანა გადაარჩინა სახელმწიფო გადატრიალებას. ამასთან გვაქვს ჩვენ საქმე. აქედან უნდა დავიწყოთ და შემდეგ ქრონოლოგიურად უნდა გავყვეთ თუ რა მოხდა, ვინ გადაამეტა ძალას, რატომ მოესწრო უფლებამოსილება 10 თანამშრომელს პოლიციის. მიუხედავად იმისა, ჩვენ ხედავდით თუ როგორი ღამე იყო, რამოდენიმე ადამიანი მნიშვნელოვნად დასახიჭრდა და მათ შორის 240 ადამიანში, რომელიც იმ საღამოს დაზარალდა და დასახიჭრდა, მათ შორის არის 100 პოლიციელი, რომელიც რატომღა ჩვენ გვავიწყდება, მეგობრებო. ეს ადამიანები თავიანთი სიცოცხლით ფასად იცავდნენ ინსტიტუციას და სახელმწიფოებრიობას. ამასთან ქონდა ჩვენ რეალურად საქმე. აქედან 30 პოლიციელი, რომელიც გაიტაცეს პირდაპირ მნიშვნელობით, რომლის კადრებიც არსებობს, ყველა მათგანი უკლებლივ არის ნაცემი, მეგობრებო. არ შეიძლება ჩვენ ესე ერთი ხელის მოსმი დავაყენოთ გიორგი გახარიას გადადგომის საკითხი. ოპოზიციის საქმე არ არის არც მისი დანიშნა და არც გათავისუფლება. ამას ყვეს გუნდი, ეს არის გუნდური პასუხისმგებლობის საკითხი. ეს არის გუნდური სოლიდარობის საკითხი. ჩვენ ყველა ვიღებთ ამაზე პასუხისმგებლობას. უკლებლივ და არა მხოლოდ გიორგი გახარია, ან კიდე რომელიმე ნებისმიერი თანამდებობის პირი. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ყველამ თქვით ამ ყველაფრის ფასად ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას და საზოგადოებრივი ინტერესი დაკმაყოფილდა მათ შორის პროპორციული არჩევნების თვალსაზრისით, ნულოვანი ბარიერით, გადადგა პარლამენტის თავმჯდომარე და პოლიტიკური ფასი არის ძალიან დიდი. დამისახელეთ ერთი პოლიტიკური გუნდი, რომელმაც ამის ნახევარი ფასი მაინც გაიყო მხოლოდ იმის გამო, რომ იყო ძალიან მშვიდობიანი პროტესტი, რომელიც მერე გადაიზარდა დაძაბულობასა და დაპირისპირებაში და ისიც წაქეზებით. ამიტომ მოდი ჩვენ დაუბრუნდეთ იმას, ვინ აგებს პასუხს ამ პროცესებზე. ვისი ინსპირირებით მოხდა ეს ყველაფერი? ამ დარბაზში, სადაც ჩვენ ვიმყოფები და აქაც კითხვები მაქვს მე შიგნით, საიდან გაჩნდა აქ ის 25 ადამიანი? როგორ შემოვიდა სტომათა დარბაზში არა დეპუტატის მანდატის მქონე ადამიანი? როგორ იყო შეთანხმებული და რამდენი საშუ იყო მოთხოვნილი, რომ შემდეგ შეერთებოდნენ გარედან შემონგრეული, ესე თქვა, ჭიშკრიდან შემოსული დემონსტრანტები, აიღოთ პარლამენტი და მორჩა გადატრიალებაც სახეზე იყო. პოლიტიკური ესტაბლიშმენტი თავის დროზე შეთანხმდა. არავითარი ძალადობა. არსებობს სამართლიან პირობებში ჩატარებული არჩევნები, რაც არის ერთადერთი სწორი იარაღი ხელისუფლების გადაბარების. ჩვენ წავედით ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. 2020 წელს ქართულმა ოცნება მიიღო გადაწყვეტილება, რომ იქნება ნულოვანი ბარიერით პირდაპირ პროპორციული არჩევნები, რომელშიც ქართული ხალხი მიიღებს გადაწყვეტილებას. ქართველი ხალხი და ქართველი ამომრჩეველი და არა 5 და 10 ვიღაცა ვიგინდა რა ვინც პროვოცირებს ამ გაუგონარ უმსგავსო ქმედებებს. ამასთან გვაქვს საქმე. დაგვავიწყდა ეს პოლიციელები იმათ ოჯახს, მათ შორის არიან უბრალოდ არავინ მორალური მოცემულობიდან გამომდინარე მათ ჯანმრთელობის პრობლემებზე არ საუბრობს. დაკარგა პოლიციელმაც თვალი. უბედურება, კატასტროფა, ტრაგედია რაც მოხდა იმ დღეს. შეიძლება ვინმე სხვა აზრი ჰქონდეს ამ თემასთან დაკავშირებით? შვილები ყავს და ოჯახები ყავს, ყველას აბსოლუტურად ძალიან კარგად ვიზიარებთ ამ პასუხისმგებლობას და სწორედ იმიტომ, რომ პასუხისმგებლობას ვიღებ და ვიზიარებ, ჩვენ არ უნდა გავექცეთ. გახარიასთვის ერთ გროშა დარღის ის თანამდებობა დღეს რაც უჭირავს. ვინმე შეჭუგებარება მაგაში? მე მგონია, რომ არავის. და ამიტომ ჩვენ ავიღოთ ის პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რომელსაც ვიღებ და რომლებიც აქ არზიან ეხლა და სხვათა შორის უნდა ინაწილებდნენ ამ პასუხისმგებლობას პირველ რიგში. და სწორედ ერთად უნდა მივიღოს სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რომ დაუბრუნდეს ჩვეულ რიტმს აბსოლუტურად ყველაფერი და მათ შორის ქუჩა. ამიტომ ჩემი თხოვნა არის, რომ გაგებით მოვეკიდოთ, ერთხელ მაინც ერთსულოვნად შევხედოთ ამას, როგორც პოლიტიკურ პროცესს და თუ ჩვენ აქ არ დავლაგდით, გარეთ ვერ დავლაგდება ვერავინ. დიდი მადლობა.